Sastomro Rodisanshi korupsiis inamdeg brzolis utqebata shorisi sabjos xtoma gaimata. Sakoordinatsio sabjos mdivanma stomrebs sabjos mushaobis shesakhep informatsia miatoda. Angarishi tsaradgnes ara samtarobul sektoris tsarmadgalebats. ვიხილავთ საქართველოს სამოქმედო გეგმის ძირითად მიმართულებებს იმ ინიციატივისთვის, რომელსაც ჰქვია ბარაკ ობამას ინიციატივა ღია მართველობის პარტნიორობის შესახებ და გულისხმობს იმას, რომ მთავრობები თანამედროვე ცივილიზებულ სახელმწიფოებში უნდა იყვნენ გახსნილები. ყველა უწყებამ ძალიან საინტერესო ინიციატივა წარმოადგინა, დაახლოებით რამდენიმე ათეული, 30-მდე, რომ შევკრიბეთ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გავხადოთ უფრო ხელმისაწვდომი სახელმწიფო სტრუქტურები მოქალაქეებისთვის. საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, რაიონულ ცენტრში თუ სოფელში განვიხილავდით სამოქმედო გეგმის პრიორიტეტებს, ასევე ვისმენით მოქალაქეებისგან თუ რა ვალდებულებები შეიძლება აღებული ყოფილიყო სამოქმედო გეგმაში. საქართველოში განხორციელებული ეს პროცესი, კერძო საჯარო კონსულტაციების იყო უპრეცედენტო, ჯიპის ფარგლებში მონაწილე სახელმწიფოებს შორის.